Carele centralul scolșii ora s-a întâmplat cu sădane cărșlis gam xmari nargavis gam opoziția carelis merias u curat grebobașii da u pasuchism grebobașii adane șaulep să grebulost euris vasico bakradzist kmit meria maula patronobis valde buleba versia srulada erterti organizații smir xalxistuiz naciu cari nargave bi gaxma garda mavale obis șeustrule blobis a bakradze miic neustrom ganat gurebuli nargave bi șesat sulat scoeris gam tuane bistuiz damat ebiti tanxebis გამოყოფა გახდება საჭირო ნარგავების გახმობის მიზეზებზე დაზუსტებული პასუხი არ აქვს ქარელის მუნიციპალიტეტის მერიაში, თუმცა მუნიციპალიტეტის პირველი პირი ვარაუდობს, რომ ნარგავები არა მოულელობით, არამედ გარემო პირობებთან შეუგუებლობის მიზეზებით გახმა. ინფორმაციისთვის, ერთ-ერთმა ორგანიზაციამ ქარელის მოსახლეობა ცენტრალური სკვერის გასამწვანებლად ნარგავები უფასო 2018-19 წლებში გადასცა. Nu este aris centraluri scuiri, care este centraluri parki, tu mi-am mogea să ne bat, tu ai nitualit hedot, rasa vala la întrumare obașie, practiculat, mitove bul scuiri sub progaus, vidrem, vidrem, tu ai funcțiuni rebat scuiri, da? Funcțiuni rebat parks. Ramdeni mețalistin, care este municipalitatea Smeria, scadmoses, asformos dat, sat scuiri sata, necărciulis, nergebi. Sota meti. Ეს არის დიდი ქონება და ასე ვთქვათ დიდი საჩუქარი ქარელის მუნიციპალიტეტისთვის განაშენიან და დაირგო მოგეხსენებათ ამ სკვერში ცენტრალურ პარკში თუმცა დღესდღეობით ხედავთ რომ პრაქტიკულად არც ერთი აღარ ხარობს ეს არის მოულელობის მიზეზი უყურადღებობის მიზეზი და პირდაპირ უპასუხისგებლობა მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან და ქალაქის მოსახლეობასთან იმიტომ რომ აქ შეიძლებოდა ჩვეულებრივად ქალაქის ფილტვები ყოფილიყო მერია მეტი პასუხისგებლობით უნდა მოეკიდოს აღნიშნულ ღონისძიებებს რომ ატარებს რვაკეთებს პიარს რომ მაგალითად ამდენ ენერგი გადარგო და გაამწვანა თქვა პარკი და ზრუნავს ჯარტელ მოსახლეობაზე და სუფთა გარემოზე ამ შემთხვევაში როგორც გადარგე ისე მოვლა უნდა და მერია პასუხისგებელი რა თქმა უნდა მოგახსენებთ, ეს არის ჩვენ წლების განმავლობაში, ორი წლის განმავლობაში ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ არის ესეთი საქართველოს მკვლევართა კავშირი არის ორქისი, რომელმაც ორი წლის განმავლობაში გაჩუქა სხვადასხვა ჯიშის ნერგები, აქედან გამომდინარე რაღაცა კატეგორია ნამდვილად გახმა, იმიტომ რომ ну, არ ვიცი, ეხლა მაგას მე სპეციალისტი არა ვარ, ვერ დავადგენ რატო დარისთვის, მაგრამ არის კატეგორია ხის ჯიშებისა, რომლებიც გახარებულია და ძალიან კარგად არის გახარებული, ესე რომ ვთქვათ, ისე რომ ეს მოულისა და მოულელობის ამბავი არ არის, ესე რომ როგორც ოპოზიციონერები აპელირებენ. ეს არის თვითონ ხემ გაიარა ადაპტაცია რაღაცა კატეგორიულ ჯიშებმა შეძლეს გახარება ჩვენ პირობებში რაღაცა კატეგორიულმა კონკრეტულმა ჯიშებმა ვერ შეძლეს. აქედან გამომდინარე ახლა მაგაზე მეტი რა კომენტარი უნდა გავაკეთო და რა შეეხება სკვერს და კიდევ სხვა ესე რომ ვთქვათ ინფრასტრუქტურას სკვერი ციგეგმებაზე ეს უკვე პროექტი კეთდება და ამ სკვერში სარწყავი სისტემაც მოეწყობა, ნარგავების დაირგება, სხვადასხვა მინი სტადიონის მოწყობას გეგმავთ, ასევე გეგმავთ მოსახლეობიდან იყო შემოსული მშობლებიდანაც და ახალგაზრდებიდანაც საპარკურე ადგილი, რომელიც პარკური ქვია თუ არ ვშდები ამ ახალგაზრდების გასართობი ადგილი იქნება და ისიც მოეწყობა და სხვადასხვა ღირსშესანიშნაობები მოეწყობა ამ სკვერში, ისე რომ კარგი პროექტს ველოდებით ჩვენ. ანუ რა ეტაპზეა და თამაში საერთოდ იხარჯება თანხები? Რა თქმა უნდა, ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯება. ფიქრობთ, რომ ადგილობრივი ბიუჯეტიდან დავხარჯოთ, მაგრამ გვაქვს ცენტრალურ ხელისუფლებასთანაც მოლაპარაკება, შესაძლებელია, რომ თანადაფინანსებით წამოვიდეს ცენტრალური ხელისუფლება ამ სკვერის რეაბილიტაციაში. სავარაუდოდ რა თანხაზე ეს ლაპარაკი? სავარაუდოდ თანხაზე არის ლაპარაკი სადღაც 1.5 მილიონიდან 1.8 მილიონ ლარამდე. Ნახოთ, ეხლა არის პროექტის მომზადების პროცესში ვარ, გამარჯვებული კომპანია პროექტს ვიმზადებს და ნახოთ მოწოდების შემდეგ ვიმსჯელებთ უკვე მაგ საკითხზე.